დავიბადე ეს სოფელში, ჩემის სოფელია ეს. რა ვიცი. 15 წელია გათხოვდა. მე პატარა იყო. იმიტომ, რა ვიცი, ჩემი დედა გარდაიცვალა. მე 5 წელი იყო. მე მეორე დედა მოვიდა. რა ვიცი, ეხლა კარია. უდე სოროკლეთ იაზე ჟიბუ. ქართული მე ვისწავლე სკოლიდან. ცოტა ვიცი. ჩემი მულის ქმარი ქართველია. ცოტა იქით, ცოტა აქით, რა ვიცი, ცოტა ბაზარში. მე ვიცი რომ ჭირდება ქართული ენა. ნუ ვიცი, ცოტა ვიცი. მილა გუკა. ვიცი. დილით ადრე მეტმაკ ძროხა. რა ვიცი. მაწონი გააკეთო, ყველი გააკეთო. რა ვიცი, სათმელი გააკეთოთ. და სათმელი გათმინდოთ, რა ვიცი. არის საქმე, არის. ყოველდღე ერთნაირი საქმე არის. აბა ქალაქის ქალები სხვა. სოფლის ქალები სხვა. რატო? რა ვიცი, აქ ბევრი საქმე არის. ბოსტანში, მინდორში, რა ვიცი. ქალაქის ეხლა მარტო იმის საქმე.